დილამშვიდობის ვაიმე შაბათ კვირას რო ვერ ვიტან რა თქვენთვის შეიძლება უქმე დღე იყოს შაბათ კვირა, მაგრამ ჩემთვის არის ქმე, იმიტომ რომ სამსახურში შაბათ კვირა დილიდან საღამომდე ვარ. ეს დილიდან საღამომდე ცოტა ისეთია, მაგრამ დილიდან საღამომდე კი არა 24 საათი მუშაობენ და ბევრად უფრო ცუდი ხელფასი აქვთ ახალგაზრდებს ვიდრე მე მაქვს. ასე რომ არ წუწუნებ. ეს მასი არ წამისვია სახეზე ალბათ 5 დღეა და მაგიტოა რომ ვეშაპს გავარ. არ ვიცი ვეშაპი რა შუაში იყო, მაგრამ მე ვთქვი რა გათიშული ვარ ეხა მოკლედ. ვაფშე არ ვაპირებდი არაფრის გაღვიძებ გადაღებას, არ მეტყობა რომ გათიშული ვარ. მაგრამ მეთქი ბარემ სარკე მაინც არა მაქვს და თან მას დავიწავისმევ და თან ვიდეოს გადავიღებ თქო. სარკის ყიდვა სულ მავიწყდება. ხალხო ძალიან მომეწონა საოჯახო მაღაზიას ვუწოდებდი. ძალიან მომეწონა ესა fixed price. სადგურის მოედანზე არის ეგ მაღაზია, იქეთ ამხარეს ხიდთან და მათ დავდივარ ხოლმე. ტანსაცმლების მაღაზიაა კიდე რაღაც მანდ fixed price-ის გვერდით და მაგ ტანსაცმლების მაღაზიაში რო ვიყავი, რო დავდიოდი ხოლმე, ყოველთვის ხედავდი რომ fixed price-ში სულ ბევრი ხალხი იყო და ეს რა ქვია შევიარე ერთხელ. მეთქი რა ხდება, აბა რა სიტუაციაა თქო და ძალიან მომეწონა. ძალიან რა ეხლა მომეწონა. აი აქ მოქვს ესა წერტილები და ძალიან მტკივა. ხო და ესა ყველაზე მეტად რაც მომეწონა არის ის, რომ ყველაფერი ერთ სივრცეშია და თან კიდე კოხტად ლამაზად დალაგებული თავისი სახელები აქვს ცალ-ცალკე სადრაალაგია საოჯახო ნივთები ცალკე რა ყველაფერი ჭურჭელი ცალკე ისა ყველაფერი ცალ-ცალკე ალაგია და ძალიან მომეწონა. ხო და ისა რა ქვია იმაზე გამახსენდა ეს ყველაფერი, რომ სარკის ყიდვა სულ მავიწყდება თქო. პატარა სარკე მაქვს, ძალიან ცუცქნა სარკე მაქვს. ეს სუნამო Station Square-ზე, სადგურის მოედანზე ვიყიდე. ანუ ეს მქონდა მე ადრეც რა იქ ვიყიდე სადაც ეხლა და ერთი მთლიანი შეკვრა რო დამამთავრე ეს იმდენად მომეწონა რომ მეორედაც იგივე ვიყიდე. აი ისევ იმ ადგილას მივედი და იმდენაირი სუნამოები ვნახე, მაგრამ აი ამას რო დავსუნე ნოსტალგია მომაწყო და მეთქი ისევ ის მინდა თქო. და ვიყიდე ისევ ეს.
მზე ამოვიდა. ესე იგი მე თუ დილას ყავა არ დავლი, ეგ გათიშული ვარ. მაგრამ ეხლა ავსო სახში ყავას, იმიტომ რომ ნალექიანი არ მაქვს და უნალექო ვიყიდე, აი როგორი შტერობა ყავა ვიყიდე, იცით? ეს ის უნალექო ყავა ვიყიდე, რომელიც ფასტაკლების გარეშე ღირს 7 და რაღაც და ფასტაკლებით ვიყიდე 4 და 50-ად დაახლოებით. ხო და თან კიდე მით უმეტეს ნალექიანს მე რო დილით ნალექიანს ყავას ვიდუღებ სამსახურში წასვლამდე 9 საათი მარტო ყავის დალევას უნდები და მე რო ვიგვიანებ. ამიტომ გზაში ამერიკანოს ვყიდულობ, გზადაგზავს ვსვავ და თან კიდე ამერიკანო ისეთი ძლიერია, რომ ქოქავს კაი გემრიელად. ეს არის ჩემი ძმის ტელეფონის დამტენი, ესეც ძალიან სწრაფია, მაგრამ ესა 77 ვატიანი და ჩემი ყოფილა 120 ვატიანი. ბევრად უფრო დიდია ზომაში. რაღაცა ეხლა ჩემი ერთი დღის დაკვირვებით მოგიყვებით, რას დავაკვირდი ამ ჩემს ტელეფონში. ანუ პირველ რიგში იმას, რომ კაი მშვენივრად ხურდება ტელეფონი, ეხლა ვაფშე არაა ცხელი, მაგრამ კარგად ხურდება. მით უმეტეს თამაშებით მე არაფერს არ ვთამაშობ. საერთოდ გეიმინგის და თამაშების მოყვარული არა ვარ. მაგრამ მაინც ცხელდება. ხო და კიდე დავაკვირდი იმას, რომ მართალია ძალიან მალე იტენება. თან კაი სატენი მაქვს, მაგრამ დიდად ელემენტი კარგად ძლებს თქო რო გითხრათ არა. მაგრამ რა შედარებაა, ანუ დილას რო დატენი, აი ხა დღეს უნდა დავაკვირდე. ეხლა მაქვს რამდენ პროცენტზე მაქვს ეხლა ვითომ? ნუ დაახლოებით 95%-ზე იქნება და მაინტერესებს სადამდე არ დავტენი. მაგრამ გუშინ ორჯერ თუ სამჯერ დავტენი, ოღონდ 5 წუთით რაღაც ძალიან ცოტა ხნით. წავედი ეხლა ხალხო, გავიქეცი და საღამოსაც რომ მოვალ სახში, პატარა ვიდეოში ჩავწერ და დილისას საღამოსას გადავაბო ერთმანეთს და აგიტვირთავთ. წამოსკუპებული ნახეთ. ანუ რამ სიმაღლეზეა იცით წამოსკუპებული? კარებზე ვაფშე. გემრიელად მზეს ეფიცხება. ამ ხეთს როგორ არ გადაუღვაბა ჩემი ახალი ტელეფონით. აი, ესეთი ხედი მაქვს აქეთ ამ მხარეს. დუნ, აბა გავადიდოთ ვაფშე ბოლომდე 15x-ზე. აჰა. ვაიმე გავიქეცი ხალხო, გავიქეცი, თორე ძალიან გვიან გავდივარ. სადა წამოსკუპებული. სახლისაკენ ფერი. ხამეც მინდა გავტესტო როგორ იღებს ვიდეოს და მშვენივრად, რა ვიცი. ჩემ iPhone-ის ხარისხთან შედარებით ძალიან კაია. ხა მივდივარ სახში. ვაიმე რა კარგად იღებს, ვგიჟდები. ხამეც რა კარგად იღებს. მოვწყდი მანქანების ხმაურს. ანუ ცენტრალური გზა მაინც მთავარი გზა ქარვასლასთან და მეტროდან აქამდე გადმოსახვევამდე
სულ მანქანების ხმაურია, რა თქმა უნდა. და აქეთ უკვე მე ძალიან ისეთ მიყუჩულ ადგილას ვცხოვრობ. ცოტა კაი შორსა ვარ და კაი დამღლელი აღმართიც არის. მაგრამ სამაგიეროდ ძალიან ისეთ მშვიდ და წყნარ ადგილას ვარ. ამობობღდი ხალხო. მთავარი აღმართი დამჩა და ეგ არის. ეს არის ყველაზე მთავარი აღმართი. მაგრამ ძალიან გრძელი არა. ეს ყვავილები ღამე იღვიძებს. დღე ძინავს. ანუ ღამე არის ულამაზესი და დღე დამჭკნარი გეგონებათ. მოკლედ ყველაფერი მიჩვევაზეა რა. თორე თავიდან ძალიან მიჭირდა ყოველდღე ამ ხელაგზის ავლა-ჩავლა. მაგრამ მე ერთხელ ორჯერ სამჯერ ამ ყოველდღიურად ამ გზის გავლა რომ მიწევდა ძალიან მარტივად მომეჩვენა კი არა და გამიმარტივდა ნელ-ნელა. ეგრეა. ზოგისთვის შეიძლება წარმოუდგენელი იყოს ამ ხელაგზის გავლა და ზოგისთვის არც არაფერი იყოს, იმდენად მიჩვეული იყოს ფეხით სიარულს. მეც არ მეზარება ფეხით სიარული.